მერია პეკინზე ჩატარებულ სამუშაოებს აჯამებს პარკირების 205 ადგილი უსაფრთხოების კუნძულები განახლებული მიწისქვეშა კომუნიკაციები ველობილიკი შესრულებული სამუშაო შეჯამებით თბილისის ვიცე-მერის საქმის კურსში. ბიუჯეტის შესრულების 8 თვის მონაცემები შემოსულობები გადასახდელები ფინანსთა მინისტრის მოადგილის პირდაპირ ჩართვა რამდენიმე წუთში. 3000 ლარი მორალური ზიანის ასანაზღაურებლად და მოსამართლის პატივისა და ღირსების აღდგენის მიზნით ცნობის გამოქვეყნება ფადიასლის და ვლადიმერ კაკაბაძის საქმეზე სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ფადიასლი რამდენიმე წუთში საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. სასამართლო მიიჩნია, რომ სადავო განცხადებების ფორმულირებას ცდებოდა აზრის გამოთქმის ფარგლებს და წარმოადგენდა კორუფციაში პირის დადანაშაულებას. მსგავსი ბრალდებები კი საჭიროებს შესაბამის რეაგირებას და წარმოადგენს გამოძიების დაწყების საფუძველს, რასაც კონკრეტულ შემთხვევაში ადგილი არ ჰქონია. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. ფადიასლის და ვლადიმერ კაკაბაძის საქმეზე სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ფადიასლის სასამართლო მორალური ზიანის ასანაზღაურებლად 420.000 ლარის ნაცვლად 3000 ლარის გადახდა დააკისრა. მე აქვე მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძემ სარჩელი მას შემდეგ აღძრა, რაც ბიზნესმენმა ფადიასლი მოსამართლე კორუფციაში დაადანაშაულა. სწორედ ფადიასლი გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემშვიდობის ბატონო ფადი, მადლობა რომ ხართ პირველ რიგში საქმის კურსის სტუმარი. დასაწყისში გადაწყვეტილების შეფასება მინდა გთხოვოთ და გამგვიმარტოთ თქვენი მომდევნო ნაბიჯები რა იქნება. Well, the verdict was expected. It was not a surprise for me. The issue is that symptomatic of what's going on in the judiciary instead of getting rid of the corrupt judges რომ საქმე აღეძრათ კორუმპირებული მოსამართლეების წინააღმდეგ ისინი იცავენ მათ with a court decision და პირიქით აღძრავენ იმათ წინააღმდეგ ვინც ამხილებს ამ კორუმპირებულ მოსამართლეებს to his own court to have his dignity restored is a joke. და სასამართლო უყურებს პირადი ღირსებისა და პატივის აღდგენას, როგორც არასერიოზულ საქმეს. მე რა თქმა უნდა გავასაჩივრებ ამას და ჩემი აზრით მიუხედავად ამისა უმაღლეს სასამართლოც იგივე განაჩენს გამოიტანს, მე პირადად არ ვენდობი სასამართლოს განაჩენს. Exactly like the previous government did for the traffic police. ისევე როგორც წინა მთავრობის ფარგლებში იგივე პოლიტიკა გრძელდება, პოლიტიკური კურსი. და ჩემი აზრით სწორედ ის კორუმპირებული მოსამართლეები უნდა განთავისუფლდნენ თავიანთი სამსახურეობრივი მოვალეობიდან, მათ უნდა დატოვონ თავიანთი პოსტი. და ეს არის ერთგვარი აბსურდი, რომ ჩემ წინააღმდეგ აღიძრა საქმე. მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის მიმზიდველი გარემო საზღვარგარეთის ინვესტორებისათვის ამგვარი საქმის აღძრა და ისევე როგორც უარყოფითად შეაფასებენ ამას ქართველი მოქალაქეები. ბატონო ფადი, რა არგუმენტები გქონდათ თქვენ სასამართლო პროცესის მიმდინარეობისას, რატომ არის სასამართლოს გადაწყვეტილება აქედან გამომდინარე თქვენთვის უსამართლო და რატომ არ ენდობით მას? I'll tell you, our lawyer destroyed the lawyer of Kakabadze. Two hearings. Advocatმა გაანადგურა კაკაბაძის ყველა არგუმენტი. Procedural violations. რომელიც ეს არგუმენტები იყო დაფუძნებული პროცედურულ ძალადობაზე, პროცედურულ დარღვევებზე. მაგრამ მიუხედავად ამისა სასამართლო მაინც გამოიტანა განაჩენი. In all our public communication we said that it is our opinion that საზოგადოებასთან კომუნიკაციის დროს მე გავაჟღერე რომ არ ვეთანხმებოდი სასამართლოს განაჩენს და ჩვენ არ შევცვლით ჩვენს პოზიციას მიუხედავად იმისა თუ რა განაჩენს გამოიტანს უმაღლესი სასამართლო და ასე შემდეგ კაკაბაძე არის კორუმპირებული მოსამართლე და ეს ყველაფერი დამყარებულია, ეს ჩემი მოსაზრება დამყარებულია იმ საქმიანობაზე, რომელსაც ეს მოსამართლე აწარმოებდა. კაკაბაძე უნდა იჯდეს ციხეში და მას არ უნდა ეკავოს მოსამართლის პოსტი.
that are like him belong in jail. ყველა მოსამართლე, რომელიც კაკაბაძესავით კორუმპირებულია, ასევე უნდა იჯდეს ციხეში. Are sent home or are sent to jail. და რა თქმა უნდა გატარდეს რეფორმა კორუმპირებული სასამართლოს წინააღმდეგ. ბატონო ფადი, თქვენ ვლადიმერ კაკაბაძის წინააღმდეგ შეტანილი გაქვთ საქმე იუსტიციის უმაღლეს საბჭოშიც, რა მოლოდინი გაქვთ ამ სარჩელიდან გამომდინარე? We did not appeal against Kakabadze yet. ჩვენ ჯერ კიდევ არ გაგვისაჩივრებია ეს განაჩენი. Written decision which ეს არის დოკუმენტური განაჩენი, რომელიც ჯერაც ძალაში უნდა შევიდეს, ხელი უნდა მოაწერონ. Then we will appeal და მას შემდეგ რა ძალაში შევა, ჩვენ რა თქმა უნდა გავასაჩივრებთ უმაღლეს სასამართლოში. The decision of today is a political decision. რადგან ეს გადაწყვეტილება, რომელიც დღეს არის გამოტანილი, გატარებს პოლიტიკურ სარჩელს და სასამართლო სისტემა საქართველოში ემსახურება მოსამართლეების დაცვას. ყველა ვინც იცავს კორუმპირებულ მოსამართლეებს სათანადოდ დაისჯება და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და ჩვენ არ გადავიხდით ფულს ამ აბსურდული განაჩენის გამო. ამგვარი სისტემა ქართული კონსტიტუციის სახელს ლახავს და დღევანდელი სასამართლო ანადგურებს ქართულ კონსტიტუციას. ეს განცხადება, ეს განაჩენი არის ამის კარგი მაგალითი. და მე ეჭვი მაქვს, რომ უმაღლესი სასამართლოც იმავე განაჩენს გამოიტანს, მე არ მაქვს იმედი განსხვავებული განაჩენისა და შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ, რომ საქმე გავიტანოთ სტრასბურგში და ჩვენ დავამარცხებთ საქართველოს სასამართლოს სტრასბურგში. დიდი მადლობა, ფადიასლი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას საკუთარი დროისათვის და პოზიციის დაფიქსირებისთვის, რა თქმა უნდა, განაგრძობთ გადაცემას. პარკირების 205 ადგილი, უსაფრთხოების კუნძულები, კალანდადისა და პეკინის ქუჩები, რომელიც გაპარტოვდა და ახალი საავტომობილო ზოლი. ცხადია, ყველაფრის ჩამოთვლა რთულია, რაც პეკინის ქუჩაზე გაკეთდა. ირაკლი ლექვინაძე, თბილისის მერის მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემში დოის ბატონო ირაკლი. მადლობა სტუდიაში მოგზაურობთ. ერთგვარად რომ შევაფასოთ, შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, შესრულებული სამუშაო. პირველ რიგში გილოცავთ, რომ დასრულდა პრინციპში ყველაზე მთავარი ნაწილი, დარჩენილი გამწვანების სამუშაოები, რომელიც ბატონო დავით ნარმანიამ თქვა, რომ გაგრძელდებოდა უახლოეს ერთ თვეში დასრულდება. როგორ შეაფასებდით ჩატარებულ სამუშაოს, პრინციპში ვადებში ჩაეტია თბილისის მერი? პრინციპში რაც იყო, როგორც იყო დაგეგმილი, მთლიანობაში პროექტი გეგმის მიხედვით წარიმართა 16 ივნისს დაიწყო სამუშაოები პეკინზე და ბუნებრივია მოქალაქეებში იყო გარკვეული ასე ვთქვათ მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ეს არ მოესწრებოდა ზაფხულის პერიოდში, ბუნებრივია იქნებოდა პრობლემური, თუმცა როგორც ხედავთ, ყველა ჩართულმა მხარემ, მათ შორის თბილისის მერის შესაბამისმა სამსახურებმა, კეთილმოწყობის სამსახურმა, ტრანსპორტის სამსახურმა, თვითონ კონტრაქტორმა კომპანია Black-Sea Group-მა და ყველა კომპანიამ, რომელსაც კომუნიკაციების მიმართულებით გარკვეული სამუშაოების წარმოება ჰქონდა, დავალებული იყო ეს კომპანია GVP, ყაზტრანსგაზი თუ სხვადასხვა საკომუნიკაციო კომპანიები მაქსიმუმი გააკეთეს იმისთვის, რომ ის გეგმა, ეგრეთ წოდებული ტაიმლაინი, რაც იყო გათვალისწინებული, მაქსიმალურად ყოფილიყო დაცული და დღეს თქვენ ჟურნალისტებს, მოქალაქეებს ჰქონდათ საშუალება ინახათ განახლებული პეკინის გამზირი, რომელიც მართლაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი განსხვავებული სტანდარტების მქონე გამზირია, რომელიც შედგება როგორც ბუნებრივია საავტომობილო და სავალი ნაწილისგან, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის სპეციალური ზოლი იქნა მოწყობილი იქნა საველოსიპედე ხაზი და ასევე გაფართოვდა ფეხით მოსიარულეთა ზონები. თუ არ ჩავთვლით იმას, რაც არ ჩანს და რაც მიწის ქვეშ დარჩა, ეს არის მართლაც ძალიან მასშტაბური სამუშაო, რაც გულისხმობს მართლაც მთელი საკომუნიკაციო სისტემის გამოწვევას. ბასლაინებზე 23-დან დაიწყებენ, როგორც ვიცით, მოძრაობას ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები. კი ბატონო, ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ყველაზე მეტი კამათი, რასაც მოყვა, იყო პეკინის გაცალმხრების ამბავი. ზოგი ეთანხმებოდა, ზოგი არ ეთანხმებოდა. იდეაში ბოლო ასე ვთქვათ, კომენტარი იყო მერის, რომ სატესტო რეჟიმში იმუშავებს ცალმხრივი პეკინი. რა პოზიცია აქვს ახლა მერიას? იქნება სატესტო რეჟიმი თუ დარჩება ისე, როგორც არის დღეს? ზოგადად მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს ყოველთვის მოყვება დისკუსიები და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამ დისკუსიაში საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი მოსაზრება ხდება, მოსაზრების გამოთქმა ხდება და საბოლოო ჯამში ბუნებრივია ხდება ძალიან ბევრი საკითხის გათვალისწინება. ბუნებრივია ეგ საკითხი არის აქტუალური და დღესაც მოძრაობა ეგ ცალმხრივ რეჟიმზეა.
ჩვენ ბუნებრივია არის მინიმალური რისკები იმისა, რომ არსებული სამხრივი რეჟიმი, რომელიც დღეს ვფიქრობთ, რომ კარგად მუშაობს და გარკვეული რისკები იმისას ჩვენ უშვებდით, რომ შეიძლება აი გარკვეული ასე ვთქვათ შეფერხებები ყოფილიყო გარკვეულ მონაკვეთებში და თუ ეს შეფერხებები იქნებოდა მწვავე და იქნება მწვავე კიდე დავაკვირდებით. უფრო ალბათ მიმდებარე ქუჩები. ხო, აქ პეკინსა და შარტავას, რომელიც ორი მთავარი არტერიაა და სადაც გაცამხრება ხდება, ბუნებრივია ამ ქუჩებს პრობლემა გამტარუნარენობის კუთხით არ აქვს. მთავარი ასე ვთქვათ ჩვენი დაკვირვების საგანი და რაზეც ასე ვთქვათ ძირითადი კვლევის ძირითადი ობიექტები იყო მთელი ამ პერიოდის მანძილზე, ეს იყო შიდა დამაკავშირებელი ქუჩები, თუ როგორ უნდა მოხდეს მათზე მოძრაობის ორგანიზება ისე და იმის გათვალისწინებით, რომ იქ რამდენიმე საზოგადოებრივი ობიექტია, მათ შორის სკოლა, სხვადასხვა ორგანიზაციები თუ ასე შემდეგ, რომ იქ არ მოხდეს ესე ვთქვათ ძირითადი ნაკადების გადართვა და იქ არ გაიჭედოს. ამიტომ ეს რეჟიმი დღეს ესე შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარეობს დაკვირვების პროცესი იმის გათვალისწინებით, რომ გარკვეული კვლევები უკვე გაკეთდა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა განხორციელდა და დღესაც მიმდინარეობს, გარკვეული პერიოდი ამ რეჟიმში იმუშავებს და თუ ჩვენ ნახავთ, რომ იქ რისკები მინიმალურია, ბუნებრივია დარჩება პეკინი სამხრივ მოძრაობის პროცესში და ბუნებრივია პეკინი და შარტავა ეს ორი თავი ქუჩა იქნება, რომელიც არა, ინფრასტრუქტურა იქ ისეა მოწყობილი, პირდაპირ გეტყვით, რომ არ ითხოვს რაიმე რადიკალურ ჩარევებს იმ შემთხვევაში, თუ იქ რაღაცა მნიშვნელოვნად შეიცვლება. თუმცა ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველა წინაპირობა არსებობს იმისათვის, რომ შარტავას ქუჩა და პეკინის ქუჩა მუშაობდეს სამხრივ რეჟიმში. ასე კი, პარკირების ადგილები ვახსენე ყველაზე ისეთი თემა ეს მტკივნეული მოსახლეობისთვის პარკირების ადგილები 205 პარკირების ადგილი რა ადგილებშია ეს რომ გამოყოთ და დამატებით 50 ადგილი დაემატა ასე თქვით პეკინის გამზირზე კიდევ გეკნება ასე თქვით განვითარება მიმართულებით მიწისქვეშა პარკინგის მოწყობა. კი, მოგეხსენებათ ზოგადად პარკინგი მტკივნეული თემაა განსაკუთრებით აი ესეთ ცენტრალურ უბნებში, სადაც კონცენტრირებულია ოფისები და კონცენტრირებულია ასე ვთქვათ სავაჭრო მაღაზიები, თუმცა ეს უფრო ოფისებისთვის არის პრიორიტეტული, იმიტომ რომ სავაჭრო ქუჩაზე ძირითადად გადაადგილება მაინც ფეხით მიმდინარეობს. ბუნებრივია არსებული ინფრასტრუქტურის მოწყობა მოითხოვა გარკვეული რაოდენობის პარკირების შემცირება, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ პეკინის და მიცკევიცის ქუჩის კვეთაზე მოეწყო საპარკინგეს სივრცე დაახლოებით 50-დან 60-მდე ავტომობილისთვის და გარდა ამისა მომავალშიც დაგეგმილია და უკვე არის წინადადება თბილისის მერიაში მასთან დაკავშირებით, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყოს მიწისქვეშა პარკინგი, სადაც მინიმუმ 100 საპარკინგო ადგილზე იქნება გათვლილი ეს მიწისქვეშა სივრცე. ვფიქრობთ, რომ საბოლოო ჯამში ის შემცირება იმ სიკეთეების გათვალისწინებით, რამაც ამ შემცირება მოგვიტანა, საბოლოო ჯამში გადაწყობის შედეგად მაინც მივიღებთ ესე რომ ვთქვათ უმტკივნეულო პროცესს. ამიტომ ისე არ არის მართალია პროექტმა მოითხოვა გარკვეული საპარკინგო ადგილების შემცირება, თუმცა ამის პარალელურად შეიქმნა ახალი საპარკინგო ადგილი და ჯამში კიდე იგეგმება ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება. და ბოლოს ძალიან მოკლედ ბატონო, რა ჩემო პროდიუსერმა გამახსენა ეს თემა საკრებულოს შეიქმნა საცხოვრებელზე განტვირთვის კომისია. ეს კომისია თუ მუშაობს დღეს ანუ კომისია ჩვენ გქონდა, მე გეტყვით კი ბატონო, ჩვენ გქონდა 5 პუნქტიანი 5 მიმართულებიანი გეგმა, რომელსაც საცობების ნაწილში მივყვებით და ეს არის მუდმივად განახლებადი გეგმა, სადაც მოქმედებების ერთობლიობა აღწერილი და დაახლოებით 2 წლიან პერიოდებს მოიცავს და ეს ბუნებრივია მუშაობს. და მე შემიძლია მოგცეთ დოკუმენტი, სადაც არის დასრულებული პროექტები, მიმდინარე პროექტები და მომავალში დაგეგმილი პროექტები, რაც შეეხება საკრებულოში ის ძირითადად პარკინგის მიმართულებით იყო აქცენტი გაკეთებული, უფრო ფართო მიზნები ჰქონდა ამ საკრებულოს ხდომას. ჩვენ გქონდა რამდენიმე შეხვედრა, სადაც განვიხილეთ, ასე რომ ვთქვათ, თვითონ პარკინგის სისტემის ცვლილების რამდენიმე იდეა, თუმცა ამ ეტაპზე იცით, რომ ძირითადად საკრებულო უკვე არის იმ რეჟიმში, როდესაც არის წინასაარჩევნო პერიოდი, ამიტომ მომავალში როგორ იქნება ეს სტრუქტურა, ასე ვთქვათ, განვითარებული, ამასაბად მომავალი თქვით ანაზღაურება. ხო, მაშინ ჩვენ მქონდა და არის აზიის განვითარების ბანკთან ერთად საბაზისო დოკუმენტი იქნა მომზადებული და რამდენიმე განხილვა ამ ფორმატში იქნა გაკეთებული. თუმცა, ეს მხოლოდ ასე ვთქვათ, სამუშაო დონეზე, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე. კი ბატონო, დიდი მადლობა. ირაკლი ლექვინაძე იყო საქმის კურსის სტომარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განაგზო თეთერს და კიდევ ერთი ჩართო ამჯერად ბილტმორიდან ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელთანაც ბიუჯეტის შესრულების 8 თვის მონაცემებზე ვისაუბრებთ. შუადღემში დავის ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტომარი. პირველ რიგში შემოსულობების ნაწილი დავიწყოთ, რა მდგომარეობაა 9 თვის გეგმასთან მიმართებაში, როგორია ბიუჯეტის 8 თვის შესრულება.
ბატონო გიორგი, თუ გესმით, ჩვენი ხმა შემოსულობების ნაწილით დავიწყოთ მინდა ბიუჯეტზე საუბარი. ბატონ გიორგისთან სამწუხარო ტექნიკური ხარვეზია, რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით ბილდმონს და ფინანსთა მინისტრის მოადგილეს რეკლამის შემდეგ, ასევე რომ გიბრუნდებით საინტერესო თემებით, დროებით არ გადართოთ. განაგზავნოთ გადაცემას და უბრუნდებით სასტუმრო ბილდმონს და ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ბიუჯეტის შესრულების 8 თვის მონაცემებზე ისაუბრებს. შუადღე მშვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. შემოსულობების ნაწილით დავიწყოთ, რა მდგომარეობაა 9 თვის გეგმასთან მიმართებაში, როგორ არის შესრულებული შემოსულობების კუთხით 8 თვის მონაცემები რა გვაქვს? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, რაც შეეხება ბიუჯეტის შესრულების კუთხით, ჩვენ პარლამენტში გუშინ დავამთავრეთ განხილვა ბიუჯეტის შესრულების მდგომარეობის. ჩვენ 8 თვეში გვაქვს შემოსავლებში საკმაოდ პოზიტიური ტენდენციები, დაახლოებით 90%-მდე წლიური გეგმის 9 თვის გეგმის უკვე შესრულებულია. დღეის მდგომარეობითაც ტენდენცია საკმაოდ დადებითად მოდის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ გადასახადების კუთხით როგორც სახელმწიფო ბიუჯეტში, ასევე ნაერთ ბიუჯეტში იქნება შესრულება გადაჭარბებით. რაც შეეხება შემოსავლის სხვა წყაროებს, გრანტების მაჩვენებელი ასევე გადაჭარბებით იქნება შესრულებული და მთლიანობაში შემოსულობები, რაც დაგეგმილი მაჩვენებელი გვაქვს, ჩვენ უფრო გადაჭარბებით გვექნება 9 თვის გეგმასთან მიმართებაში და რაც შეეხება წლიურ გეგმასთან მიმართებაშიც მოგახსენებთ, ჩვენ რაც პროგნოზები გვაქვს გაკეთებული დღეის მდგომარეობით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ როგორც საგადასახადო შემოსავლებში, ასევე გრანტების ნაწილში წლიური გეგმიური მაჩვენებელი იქნება გადაჭარბებით შესრულებული. ბატონო გიორგი, რომ ჩავხედი რა თქმა უნდა ბიუჯეტის შესრულების მონაცემებს, აქციის გადასახადის შესრულებაა ყოველ თვალსაჩინო, ანუ 9 თვის გეგმა არის მილიარდ 200 მილიონი დაახლოებით, 8 თვის შესრულება 922 მილიონი, 77%. ამის მიზეზი რა არის? როდესაც გაიზარდა აქციის გადასახადი, მოლოდინი იყო რომ ბიუჯეტში დამატებით თანხები შევიდო და რატომ ვერ მოხდა ამ თანხების მობილიზება? მე დავშივე ვისაუბრო რომ გადასახადები ჯამში იქნება გადაჭარბებით შესრულებული, რაც შეეხება უშუალოდ აქცისთან დაკავშირებით ეს სიტუაცია გვაქვს, ვინაიდან მოხდა სიგარეტზე აქციის გარკვეული ზრდა, ჩვენ მივიღეთ რომ გარკვეული მარაგები, რომლებიც კომპანიებს ჰქონდათ, ეს მარაგები გამოიყენეს იმისთვის, რომ ძველი აქცისით გამბაჟებული სიგარეტი ბაზარზე პირველ თვეებში იყო ძირითადად, შესაბამისად ის მარაგების ამოწურის ხარჯი ჩვენ მივიღეთ რომ აქციის გადასახადის განაკვეთით, რაც მილი იყო 9 თვეში, იმაზე შედარებით ნაკლები შემოვა, თუმცა ეს ერთჯერადი ფაქტორი იყო და ამ ერთჯერადი ფაქტორის გათვალისწინებით წელს ვფიქრობთ, რომ საბოლოო ჯამში ტემპი დაუბრუნდება იმას, რაც გათვალისწინებული იყო 2017 წლის ბიუჯეტში და ერთჯერადი ფაქტორის თუ გამოვაკლებთ, მაგ შემთხვევაში აქციის გადასახადიც არ იქნება შეუსრულებადი. კი ბატონო, ვალდებულებების ნაწილსაც რომ შევეხოთ, გრძელვადიან შეღავათიან კრედიტებში და ბიუჯეტის მხარდამჭერ კრედიტებში შესრულება საკმაოდ დაბალია, ანუ აღარ დაგჭირდა ეს თანხები ბიუჯეტში მობილიზებისთვის. რაც შეეხება გრძელვადიან შეღავათიან კრედიტებს, რომელიც კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეა ნებმული, თქვენ მოგესწრებათ, რომ ესენი არის დაკავშირებული უშუალოდ პროექტების განხორციელებასთან. 9 თვის გეგმაში რაც არის გათვალისწინებული, ჩვენ 2 მსხვილი პროექტის დაწყებას ველოდებით სექტემბერში და შესაბამისად 8 თვის მაჩვენებელთან განსხვავებით სექტემბერში იქნება საკმაოდ მაღალი ათვისების მაჩვენებელი საინვესტიციო პროექტების ფარგლებში. რაც შეეხება ბიუჯეტის მხარდაჭერ კრედიტებს, ჩვენ დაგეგმილი გვქონდა მსოფლიო ბანკიდან მისაღები 2 ტრანში, ერთი უკვე მიღებულია, მეორე ტრანშთან დაკავშირებით რატიფიცირება გუშინ განხორციელდა პარლამენტში, შესაბამისად თვის ბოლომდე ველოდებით, რომ ამ თანხის ჩამორიცხვაც მოეწრება. კი ბატონო, გადასახადების ნაწილსაც შევეხოთ, შესრულება არის 93.4%, ანუ 8 მილიარდ ნახევარია სახელმწიფო ბიუჯეტის გადასახადების სულ 9 თვის გეგმა და 7 მილიარდ 100 მილიონია დაახლოებით. ჩვენ მოვისმინეთ განცხადება, რომ შესაძლოა 8 მილიარდ ნახევარი არ დაიხარჯოს 9 თვეში. არის თუ არა ეს განცხადება სწორი, ასე ვთქვათ, გეგმავს თუ არა ფინანსთა მინისტრო 8 მილიარდ ნახევრის შესრულებას 9 თვის მონაცემებით. მოკლედ შესრულების მდგომარეობას რაც შეეხება, ჩვენ თუ დღევანდელი მონაცემებით ვნახავთ, 9 თვის გეგმის 90% თითქმის უკვე შესრულებულია. ჩვენ ვეროდებით, რომ შესრულების მაჩვენებელი იქნება 95%-ზე მაღალი. შეიძლება 8 თვეში არ იყო ყველაფერი სასახული, რაც რეალურად სამუშაოები მიმდინარეობდა. მე ხანაც ვახსენე, რომ საინვესტიციო კრედიტების ფარგლებში იქნება სექტემბერში მაღალი ათვისება და შესაბამისად ჩვენ ვეროდებით, რომ ჯამური ათვისების მაჩვენებელი 9 თვის გეგმის მიმართ იქნება 95%-ზე მაღალი.
დიდი მადლობა. გიორგი კაკაურიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბიუჯეტის შესრულების 8 თვის მონაცემებზე. განვაგრძობთ ეთერს. სახელმწიფო სურსათის შესაძენა წელიწადში 120 მილიონ ლარს ხარჯავს, შეძენილი სურსათის 70% კი იმპორტირებულია. ინფორმაციას აქვს თვამის სოფლის მეურნეობის და დასუსტათო უსაფრთხოების პოლიტიკის პროგრამის მენეჯერი ლევან დადიანი ავრცელებს. მისივე განცხადებით მეორე მხრივ თავად სატენდერო პროცედურები ისეთი მოტივობისაა, რომ ადგილობრივ მეწარმეს არ აძლევს საშუალებას მონაწილეობა მიიღოს ტენდერში. თუმცა ამ პრობლემის მოსაგვარებლად გარკვეული ნაბიჯები იდგმება, კერძოდ 10%-იანი შეღავათები ადგილობრივი მეწარმეებისათვის. შეცვლის თუ არა ეს არსებულ სურათს და რა რეკომენდაციები აქვს ოქსფამს, ლევან დადიანი უპასუხებს საქმის კურსის შეკითხვებს. ბატონ ლევან, შუადღე მშვიდობის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირდაპირ დავიწყოთ ასე ვთქვათ ტენდერის საკითხით 10%-იანი შეღავათები ვახსენე, რომელიც მთავრობაზე უნდა გავიდეს დამტკიცდეს, ანუ ეს რეალურად შეცვლის თუ არა სურათს და შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ რეკომენდაციებზე, რომელიც ოქსფამს აქვს. კი ბატონო, ჩვენ როდესაც მოვიკვლიეთ ეს მდგომარეობა, რაც თქვენ ჯამური მონაცემი ახსენეთ, საკმაოდ საინტერესო მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, რომ ინსტიტუციური ბაზარი საკმაოდ საგულისხმოა 120 მილიონი ლარის სახით, როცა რეკომენდაციების გამომუშავებისას ჩვენ პრინციპში ვარ ვთქვით ესეთ პირდაპირ პრეფერენციების შემოთავაზებისგან, იმდენად რამდენადაც ეს უკავშირდებოდა თითქოს რისკს იმისა, რომ რაღაც დისკრიმინაციული პრაქტიკა არ განხორციელებულიყო. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს შემოთავაზება, რაც მთავრობის ხდომაზე გადის, ეს ჯერ არ დამტკიცებულა და ჩვენი კვლევა წინამორბედია აი ამ ცვლილების დაახლოებით 60 თვიანი პერიოდის, ასე რომ გარკვეული ატრიბუცია შესაძლებელია კიდევ იმ ჩვენ გატარებულ სამუშაოსთან, მაგრამ ზოგადად რო ინტერესი გამოითქმის, რომ ადგილობრივ ეკონომიკაში მოხდეს აქტივაცია ამ ინსტიტუციურ ბაზრებზე წვდომის მიმართულებით, ეს ძალიან პოზიტივია, თუმცა მე ვერ გეტყვით, რამდენად ეფექტი ექნება აი ამ კონკრეტულ ესეთ პრეფერენციულ რეჟიმს. საერთო ციფრები ვახსენე, მე მოდით კარგად განვმარტოთ, ანუ რეალურად შეიძლება თუ არა რომ ის იმპორტირებული პროდუქცია სასურსათო ყოველ შემთხვევაში რომელიც არის ჩანაცვლოს კარტ, ანუ ამის რესურსი თუ არსებობს, ანუ კვლევაში რა წერია, რომ ჩავშალოთ ეს კვლევის მაჩვენებლები. მოგახსენებთ ეხლავე, ესე იგი მაგალითების საფუძველზე სახელმწიფო საჭიროებისთვის, რომელიც გულისხმობს პენიტენციურ სისტემას, ჯარს, საგანმანათლებლო ჯანდაცვის სისტემას და ასე შემდეგ, ასევე უწყებების მოთხოვნილების დასაკმაყოფილებლად, ყოველწლიურად მთავრობა ყიდულობს სურსათს. მისი ჯამური ღირებულება საშუალოდ შეადგენს 120 მილიონ ლარს. მთავრობა ყიდულობს დაახლოებით 200 დასახელების სასურსათო საქონელს. ამ 200 დასახელებიდან 70% თითქმის არის იმპორტირებული. ეხლა ამ 200 დასახელებაში შედის უამრავი როგორც პირველადი წარმოების პროდუქტი, ხილბოსტნეული, ხორცეული და ასე შემდეგ, ასევე გადამუშავებული პროდუქტიც. რა თქმა უნდა, უფრო მეტად ჩვენი ადგილობრივი წარმოების პროდუქცია სახეზე არ არის გადამუშავებულ პროდუქტებთან მიმართებაში, იმდენად რამდენადაც ჩვენი კონკურენტუნარიანობა აქ არის საკმაოდ დაბალი, მაგრამ ამას განსაზღვრავს კიდე არა მხოლოდ წარმოების პოტენციალი ან არსებული მდგომარეობა, რამდენადაც თვითონ ტენდერების ჩატარების მოდალობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის მეტად დასახვეწირა უფრო სამოტივაციო მდგომარეობა შექმნას ადგილობრივი მეწარმისთვის, რომ ამაში მიიღოს მონაწილეობა. თუ ნებას მომცემთ, აი რა მიმართულებით, კი ბატონო, აი რა მიმართულებით მაგალითისთვის ჩვენ ახლა უფრო მეტი აქცენტი გქონდა, რამდენად შესაძლებელია და რა უნდა გაკეთდეს, რომ ადგილობრივი მეწარმეები ჩაერთვენ ამაში, უშუალოდ ფერმერები. ეხლა რა ბარიერებს აწყდებიან ისინი? პირველ რიგში უფრო მეტად ცხადდება ეროვნული დონის ტენდერები, სადაც ერთ კონკრეტულ პოზიციაზე კი არ არის თქვა კონკურსი შესყიდვაზე, არამედ რამდენიმე დასახელების საქონელზე. ამდენად ადგილობრივი წარმოება ან რაოდენობრივად ვერ დააკმაყოფილებს ამ კონკრეტული ტენდერის მოთხოვნებს, ისევე როგორც ასორტიმენტის თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ჩვენთან ადგილობრივი მწარმოებლები ერთ-ორ პოზიციაზე თუ მუშაობენ. თქვა თუ ისინი აწარმოებენ პომიდორს, ეს არის მხოლოდ პომიდორი, შეიძლება კიტრიც იყოს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში სახელმწიფო ზოგავს თანხებს, როცა აცხადებს კონსოლიდირებულ ტენდერს, ანუ რამდენიმე ასორტიმენტზე, მას ურჩევნია თქვა ერთმა კომპანიამ მიაწოდოს. მაშინ თუ ცალკე დასახელებებს გამოაცხადებს ტენდერს, მაშინ შეიძლება მეტი დახარჯოს. იცით რა, мотиваცია აქ ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ აი პოლიტიკა როგორ შეიძლება წარიმართოს. ჩვენ რატომ მივედით აი ამ კვლევამდე? ელემენტარულად ჩვენ ვიკვლევდით შესაძლებლობებს, რანაირად შეიძლება მხარი დაუჭიროთ ადგილობრივ წარმოებას და აღმოვაჩინეთ, რომ საკმაოდ საგულისხმო ინსტიტუციური ბაზარია 120 მილიონი ლარი წელიწადში. ამდენად სახელმწიფოს თუ აინტერესებს, რომ ადგილობრივ წარმოებას შეუწყოს ხელი, ეს ერთ-ერთი ძალიან
ძალიან საინტერესო მიმართულებაა მისთვის, რომ მან დაუშვას რაღაც წამახალისებელი სქემები და ეს სქემები კი არ უნდა გულისხმობდეს იმდენად პირდაპირ პრეფერენციას, რომ 10% თუ 20%. ეს სქემები ისე უნდა იყოს დაწყობილი, რომ თვითონ ადგილობრივი წარმოებისთვის ადვილად ხელმისაწვდომი იყოს ამ პროცესებში მონაწილეობა. თან შეეძლოთ კონკურენციის შესვლა და არ დაირღვეს თქვათ კონკურენციის პირობებიც. აბსოლუტურად, ესეც არ დაირღვეს. ძალიან ირიბი ზომებით შეიძლება ამ ყველაფრის გამოწვევა. თუნდაც ავიღოთ რეგიონალური ტენდერები, მუნიციპალური დონის ტენდერები, შეიძლება აი ამ გზით სიარული. გარდა ამისა, შეიძლება თვითონ პროდუქტის სპეციფიკაციაში ისეთი სპეციფიკაციის დაშვება, რომელიც გამორიცხავს გარკვეულ პერიოდში იმპორტირებულის მოწოდებას. აი თქვა თუ კი ხორცია, თქვა შეიძლება ეს იყოს თბილი ხორცი. ეგრეთ წოდებული, ანუ ნედლი ხორცი, ვიდრე თქვა რაკინული ხორცი და ასე შემდეგ. მაგრამ საუბარი არის ზოგადად პოლიტიკურ ნებაზე, იმისა, რომ აი ამ გარანტირებულ ინსტიტუციურ ბაზარში, რაც შეიძლება მეტი ადგილობრივი წარმოების დაშვების მიზნით, მთავრობა მიფიქროს ამახალისებელ სქემებს. გადაეგზავნა ვინმეს ეს კვლევა თქო. ამაზე საჯარო პრეზენტაცია ჩატარდა და ეს გავრცელდა ეს ყველაფერი სულ რაღაც 3 თვის. საინტერესოა ვაშლს თუ განათლების სამინისტრო იმპორტირებულს შეიძინს. ამას ვერ გეტყვით, მე შემიძლია ხილის თაობაზე გითხრათ, რომ მაგალითად ეს თორდება სატენდერო პირობების მიღება, წინადების მიღება, როგორც მახსოვს 19-დან 20. აი 800.000 ლარის ღირებულების ხილი შეისყიდა მთავრობამ მაგალითად შარშან და ამაში ადგილობრივი პროდუქციის წილი 90%-ია. ამ ხრივ შეგვიძლია პოზიტივზე ვილაპარაკოთ. ეხლა ეს პირდაპირ ჩვენს პოტენციალს ესადაგება, ვაშლი გვაქვს. დიდი მადლობა ლევან დადიანი იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს და გადაცემას Bitcoin tracker-ის თემით განვაგრძობთ, რომელიც გალტენ დაგარტის ახალი საინვესტიციო ინსტრუმენტია და იგივე მოძრაობებს აკეთებს, რასაც Bitcoin-ი. მე მეც აღარ გავაგრძელებთ გალტენ დაგარტის ანალიტიკოსი გოგა მელიქიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ბატონო გოგა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვისაუბროთ ახალ ინსტრუმენტზე, რომელსაც გალტენ დაგარტი გვთავაზობს, რას ნიშნავს ის? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიახ, თქვენ იცით რომ რეალურად ჩვენ გვაქვს ესეთი ონლაინ სავაჭრო პლატფორმა GT Trader-ი, სწორედაც მან გავუშვით ეს ორი ახალი ესე ვთქვათ საინვესტიციო ინსტრუმენტი, Bitcoin Tracker-ი და Bitcoin Tracker, ესე ვთქვათ ირო ქვია, ცოტა ესეთ უცნაური სახელებია, თუმცა ეს ორი საინვესტიციო ინსტრუმენტია, რომელიც რეალურად მომხმარებელს და ჩვენ კლიენტებს და პოტენციურ კლიენტებს საშუალებას აძლევს, რომ Bitcoin-ის ფასზე აიღონ პოზიციები, ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს ორი საინვესტიციო ინსტრუმენტი ზუსტად დაყვება, ასახავს და იმეორებს Bitcoin-ის ესე ვთქვათ ფასებს. ეს მინდა ცალსახად ხაზი გაუსვა, რომ არ ნიშნავს Bitcoin-ის ფლობას, არ ნიშნავს თუნდაც მაინინგს ხო საერთოდ, არამედ ეს არის უბრალოდ ესე ვთქვათ ფასის დინამიკაში ინვესტირების განხორციელება და ის ინვესტორები, რომლებიც არ არიან პირდაპირ ფლობაში დაინტერესებულები ან და მაინინგში და უბრალოდ უნდათ რომ Bitcoin-ის ფასის დინამიკაში მიიღონ მონაწილეობა, ეს არის მათთვის იდეალური საშუალება. რატო უნდა მოახდინოს ინვესტორმა, ანუ ამ ორი საინვესტიციო ინსტრუმენტის ყიდვა, იმიტომ რომ არის უფრო გაცილებით დაბალი ფასები, ანგარიშის გახსნა არის ადვილი ჩვენთან GT Trader-ში და ამავდროულად ბევრად იაფია ვთქვათ ამ ინსტრუმენტების შეძენა. ამის ალტერნატივა არის იცით ჩვენ რეალურად ვისაუბრეთ ჩვენ პარტნიორ ბანკთან, ეს არის საქსო ბანკი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ეს GT Trader-ი რაც გვაქვს ონლაინ სავაჭრო პლატფორმა და რაც საშუალებას აძლევს ჩვენ მომხმარებელს, რომ საერთაშორისო დონეზე ფასიან ქაღალდები და სხვადასხვა ინსტრუმენტები იყიდონ, სწორედაც საქსო ბანკისთან თანამშრომლობით გვაქვს და საქსო ბანკმა რამოდენიმე დღის წინ გამოუჩინა თავიანთ ინვესტორებს, თავიანთ მომხმარებლებს, უბრალოდ ეს ინსტრუმენტი და შესაბამისად ჩვენს გადავწყვეტოთ, რომ ჩვენ მომხმარებლებისთვის მიგვეცა საშუალება რაღაც გარკვეული კომუნიკაციის საფუძველზე საქსო ბანკთან ჩვენს გამოვაჩინეთ ჩვენ ესე ვთქვათ კლიენტებს კი ბატონო გოგო წინასწარ მოლოდინებზე თუ შეგვიძლია ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე დაინტერესება თქვათ Bitcoin-ის კრიპტოვალუტის მიმართ ზოგადად იზრდება ასე თქვათ და საქართველოშიც მზარდია ეს ტენდენცია წინასწარი მოლოდინები რა არის რთულია Bitcoin-ის ფასის მოლოდინებზე საუბარი, ან მისი განსაზღვრა, ან გარკვეული შეფასების გაკეთება, იმიტომ რომ ზოგადად ყველა ხედავთ, რომ სამყაროში ეს ვთქვათ კრიპტოვალუტების ასე ვთქვათ ხანა იწყება გარკვეულწილად, მაგრამ მეორე მხრივ საკმაოდ დაურეგულირებელია, მისი ესე ვთქვათ ფუნდამენტალური ღირებულების განსაზღვრა რთულია და ვერც მოკლევადიან პერსპექტივაში და ვერც საშუალოვადიან პერსპექტივაში საკმაოდ რთულია ამ ფასის ესე ვთქვათ შეფასების გაკეთება. ეს არის რაც შემიძლია თქვა, ანუ
ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ნაკლებად ფიქრობთ, რომ ბიტკოინის ფასის ესე ვთქვათ განსაზღვრაზე შეგვიძლია რაღაც კომენტარი გავაკეთოთ, იმდენად ამიანთაც უბრალოდ გვინდოდა რომ ჩვენ მომხმარებლებს მისცემოდოთ საშუალება ბიტკოინის ესე ვთქვათ ფასის დინამიკაში განახორციელებად ინვესტირება თუ ესეთი სურვილი არსებობს. და ეს იყო მთავარი мотивация ამის გაკეთების. მშვენიერი შეთავაზებაა დაინტერესებული ადამიანებისთვის. დიდი მადლობა გალტენ ტაგარც ამისთვის. მადლობა გოგა მელიქიძეს, რომელიც საქმის კურსის პირდაპირ ეთერში საუბრობდა. განვაგრძობთ გადაცემას საუკუნოვანი ისტორიის მქონე ფრანგული კომპანია საქმის კურსის ობიექტივში, მატარებლებისა და ტრამვაების მწარმოებელი უმსხვილესი კომპანია, რომელიც 60 ქვეყანას ემსახურება და მსოფლიოს გარშემო 33,000-მდე ადამიანს ასაქმებს. ჩვენი გადამღები ჯგუფი გაგაცნობთ კომპანია Alstom's საფრანგეთიდან. თქვენს წინაშეა კომპანია Alstom-ი, მატარებლების, ტრამვაების და ლოკომოტივების მწარმოებელი ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია, რომელიც 60-მდე ქვეყანას ემსახურება. Alstom-ი 4 კონტინენტზე 33,000-მდე ადამიანს ასაქმებს, მხოლოდ გასულ წელს მისმა გაყიდვებმა 7 მილიარდ ევროს გადააჭარბა. კომპანიის ისტორია 1921 წელს იწყება. არსებობის 1 საუკუნის განმავლობაში კი Alstom-მა სანდო და ძლიერი პარტნიორის სახელის დამკვიდრებასთან ერთად მომხმარებელს თავი რეკორდებითაც დაამახსოვრა. ყველაზე სწრაფები მსოფლიოში თავისუფლად შემიძლია უწოდო კომპანიას, რომლის ქარხანაშიც ახლა ვიმყოფებით. ზუსტად 10 წლის წინ კომპანია Alstom-მა მსოფლიოში ყველაზე სწრაფი მატარებელი შექმნა. ამ რეკორდის გაუმჯობესება დღემდე ვერც ერთმა კომპანიამ ვერ შეძლო. საფრანგეთის სამხრეთში მხარე ლაროშეს ერთ-ერთ უმსხვილეს ქარხანაში ჩვენი გიდი ქარხნის მთავარი ინჟინერია. იანი კლიგეი გვიყვება, რომ Alstom-ი საფრანგეთში 12 ქარხანას ფლობს, მხოლოდ ლაროშეს ქარხანას კი 1200 თანამშრომელი ჰყავს და რეგიონში ყველაზე დიდი დამსაქმებელია. ქარხანაში მომუშავეებს შორის ქართველსაც პოულობთ, რომელიც საფრანგეთში წლებია ცხოვრობს და მუშაობს. მთავარი ინჟინერი ქარხნის მუშაობის სისტემაზე გვიყვება. ამ შენობაში იწყობა ტრამვაიები, რომლებიც ძალიან ბევრ ქალაქში მოძრაობს. მაგალითად, ამ სივრცეში თქვენ ხედავთ, რომ მუშავდება ტრამვაის კაბინა სიდნეისთვის. აქეთ თქვენ ხედავთ კაბინას კასაბლანკასთვის. აქ მოდის დანარჩენი ნაწილები და ტრამვაი დასრულებულ სახეს იღებს. ამ ხაზზე ერთი ტრამვაის სასაწყობა ჩვენ დაახლოებით 2-2.5 დღე გჭირდება. გვაქვს შესაძლებლობა, რომ ერთ წელიწადში 100-120 ტრამვაი ავაწყოთ ამ ქარხანაში, თუმცა ვმუშაობთ ამ შესაძლებლობების გაზრდისთვის. სტრასბურგი, პარიზი, სიდნეი, ნიცა ეს იმ ქალაქების მცირე ჩამონათვალია, სადაც კომპანია Alstom-ის მიერ დამზადებული ტრამვაი მოძრაობს. კომპანიას თითოეული ქალაქისთვის ინდივიდუალური დიზაინის ტრანსპორტის შეთავაზება შეუძლია. მაგალითად, საფრანგეთის სამხრეთში მდებარე ქალაქ მონპელიეს ტრამვაის დიზაინი კრისტიან ლაკრუას ეკუთვნის. კონკრეტული ქალაქის ისტორიაზე მორგებული ტრამვაის დიზაინი ხშირ შემთხვევაში მისივე სავიზიტო ბარათი ხდება. ტრამვაი გადაადგილების ერთ-ერთი მთავარი საშუალებაა ბორდოშიც. ტრამვაის განვითარება ბორდოში 2000-იან წლებში დაიწყო. დღეს ქალაქის პრაქტიკულად ყველა ნაწილში შეიძლება მისი მეშვეობით მოხვედრა. ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა ტრანსპორტს ყოველდღიურად 100,000-ობით ტურისტი და ადგილობრივი გადაჰყავს. ქალაქის ხელისუფლებამ ბორდოში ტრამვაის განვითარება 21 საუკუნის დასაწყისში დაიწყო. როგორც ადგილობრივები ყვებიან, ეს ბორდოს მერის ალენ ჟუპეს პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. კომპანია Alstom-ი პროცესში დასაწყისიდანვე ჩაერთო. ყოველდღიურად დაახლოებით 250,000 ადამიანი იყენებს ტრამვაის მთელი ბორდოს მასშტაბით. რამდენადაც მისი გამოყენება ძალიან იოლია. ამჟამად ბორდოში სულ 3 ხაზი მოძრაობს, თუმცა მეოთხეზე მუშაობა მიმდინარეობს და ის 2019 წლის ბოლოს გაიხსნება. ტრამვაის უპირატესობებზე ბევრი რამის თქმა შემიძლია. მას მარტივად შეუძლია ქალაქის შეკავშირება, არის უსაფრთხო და საიმედო. მგზავრებისთვის ეს არის გადაადგილების საკმაოდ სწრაფი საშუალება. Alstom-ის წარმოება მხოლოდ ევროპით არ შემოიფარგლება. კომპანია აქტიურად მუშაობს ყაზახეთში, ალჟირში, სამხრეთ აფრიკაში, ჩინეთში, ბრაზილიაში, ინდოეთში და ადგილობრივ დონეზე საკმაოდ მსხვილი დამსაქმებელია. 2016-2017 არასრულ წელს კომპანიას მსოფლიო მასშტაბით 10 მილიარდი ევროს შეკვეთა აქვს.
ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო ლაროშის ქარხანაში სტუმრობა. ეს არის საკმაოდ დიდ ფართობზე განლაგებული საწარმო, რომელიც ბორდოდან დაახლოებით 2 საათის სავალზე მდებარეობს. ქარხანაში მისვლისთანავე სპეციალური ტანსაცმლით აღვიჭურვეთ და კომპანიის შესახებ პრეზენტაციისთვისაც მოვემზადეთ, რომელიც ასევე ქარხნის მთავარმა ინჟინერმა ჩაგვიტარა. შედეგად შევიტყვეთ, რომ ალსტომი მხოლოდ მატარებლების, ტრამვაიების, სწრაფი მატარებლებისა და ლოკომოტივების წარმოებით არ შემოიფარგლება. კომპანია მომხმარებელს სრული ციკლის მომსახურებას თავაზობს, როგორიცაა შესაბამისი ინფრასტრუქტურის მშენებლობა, გზათა გადაყვანა და სატრანსპორტო სისტემების მართვა. მსოფლიო მასშტაბით სხვადასხვა ქალაქში ყოველდღიურად ალსტომის მიერ დამზადებული 2300 ტრამვაი, 17000 მეტროს ვაგონი და 2400 მატარებელი მოძრაობს. მადლობა სალომე საინტერესო რეპორტაჟისთვის. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. 22 საათს და 45 წუთს შევხვდებით ერთმანეთს დროებით. მადლობა რომ გვიყურეთ.